და წარმოგიდგენთ პირველ სტუმარს. პაატა იმნაძე, დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის ხელმძღვანელის მოადგილე იქნება ჩვენი პირველი სტუმარი. გამარჯობა ბატონ პაატა. სამახსოვროდ. მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. სხვა თემით ვაპირებდი დაწყება სხვა კითხვით თქვენთან, მაგრამ პირველ რიგში უნდა კითხოთ სომხეთის ჯანდაცვის მინისტრის განცხადება თუ ნახეთ. კი, ხო, ბაში და ამაზე მინდა კომენტარი, მაგრამ ვიდრე კომენტარს გთხოვთ, ჩვენ მაყურებლებს წაუკითხავ ამ განცხადებას, იმიტომ რომ ეჭვმაქვს ბევრს არ უნახავს და მერე თქვენ კომენტარს მოვისმენ. სომხეთის ჯანდაცვის მინისტრს არსენ ტოროსიანს COVID-19-ზე საქართველოს სტატისტიკა აეჭვებს. ინფორმაცია განსჯისთვის ამბობს სომხეთის ჯანდაცვის მინისტრი. როდესაც ჩვენ საქართველოდან სომხეთში შემოსულ მძღოლებს უტარებთ ტესტირებას, უმრავლეს შემთხვევაში კორონავირუსით ინფიცირებას ვადგენთ. ასე რომ განადასაჯერებელია, რომ საქართველოში დღეში კორონავირუსით ინფიცირების მხოლოდ 1-2 შემთხვევა დასტურდება. თუ სინამდვილეში ყველა ინფიცირებულის გამოვლენა და შემდეგ ტესტი სტატისტიკაში ასახვა არ ხდებაო, განაცხადა მინისტრმა. ასევე ის კითხულობს, რა ტესტებით ტესტავენ საქართველოში საინტერესოა, PCR-ით თუ სწრაფი ტესტებითო და ასევე ამბობს, რომ ჩვენი ჯანდაცვის სისტემა გაცილებით უკეთესიაო, ვიდრე საქართველოს ჯანდაცვის სისტემაო. ეს არის მოკლედ სომხეთის ჯანდაცვის მინისტრის განცხადებები. თქვენი კომენტარი მაინტერესებს ამასთან დაკავშირებით. ნუ, ეცი ტრაშია საქმე. ნუ, ახლა სომხეთს თავრობასაც ყავს ოპოზიცია და რა უნდა ქნას, ხო, თავი უნდა გაიმართლო. მე პირადი მეგობრები არიან ჩემი, იქაური, ასე თქვა, ჩემი კოლეგები, ვინც სომხეთის CDC-ის ხელმძღვანელობა, დირექტორიც, მოადგილეც, კი, ბევრი ადამიანი ჩემს მეუბნები არიან. არიციან რა ტესტებით ატარებთ ტესტირებას? რა ხა ამის რა ცოდნა უნდა, ხა ჩვენ სხვა შორის ჩვენ ვართ ის გამონაკლისი და ცოტა ასეთი ქვეყანა, თვარწები გერმანიაა კიდე, რომელიც დებს თავის ტესტირების შედეგებში მხოლოდ PCR ტესტირებას. ანუ ხასხუსვა ჩვენ არ ვთვით სტრაფი ტესტებით, რამდენი გვაგაკეთებული ქვეყანაში, 10000-ამდეა უკვე გაკეთებული. ანუ ჩვენ სტატისტიკაში დევს მხოლოდ სტრაფი ტესტები, საერთოდ არ შედის, როგორც მივხვდი. არა, ჩვენ არ ვდებთ ამ სტატისტიკას, რამდენია სტრაფი ტესტებით, ვიცით ესეც, მაგრამ არ ვდებთ ამ სტატისტიკაში. სტატისტიკაში ჩვენთან იდება მხოლოდ PCR ტესტირება. თუმცა ბევრ ქვეყნის მონაცემებში ამას ვერ გაარკვევთ, ტესტებს როწერენ, იქ სტრაფი ტესტია, PCR ტესტია, ჩვენთან მხოლოდ PCR ტესტები შედის სტატისტიკაში. ეხლა მე თუმცა მუდმივად საყვედურობენ, რომ ცოტა არის ეს ტესტები ზოგადად ქვეყანაში ჩატარებული, ეს საყვედური ჩვენი ოპოზიცია. მე რა, ეცეთ რა შეასახვე, ეს ხო ძალიან ადვილია, იმიტომ რომ არსებობს ჩვენი ბაზა მსოფლიო, იქ წერია ყველაფერი, რა მილიონ ადამიანზე რამდენია ტესტი სადაც რაღაც ჩატარებული, ხო? ეხლა მე რო ვთქვა, რომ ეხლა საქართველოს მეთქი იაპონიაზე არის მეთქი, ნუ ხუჯერ ექვჯერ უფრო ძლიერი ქვეყანა, თქო და იცით რომ ხუჯერ ექვჯერ მეტი გვაქვს ჩვენ PCR ტესტირება მილიონ მოსახლეზე გადაანგარიშებით, ვიდრე იაპონიას არ ჩა. მაგრამ რაღაცად ამობენ აზერბაიჯანში უფრო მეტია და ასე შემდეგ სომხეთში და ხო, ამიტომ ეხლა მე ხო არ ვამბობ არა რომ იაპონიაზე უფრო მაგრები ვართ მეთქი, მაგრამ ნუ ყველაფერი არის ასე ვთქვათ, ვის რამდენი ჭირდება, როგორ ჭირდება, რას აკეთებს, როგორ აკეთებს და სხვა შორის ხო ის ფრაზა იყო, ნუ ერთ კომენტარს მაინც გავაკეთებ კაი მეზობელი ქვეყნის მინისტრის განცხადებაზე, რომ ბევრი მძღოლებიო, ხო, კი, იყო. ხო, აი ეს საინტერესოა, ქართველი მძღოლები. კი, აი ეს იქ რო არის, მაში რა ქვია, ჩვენ სტატისტიკაში რო არის, რომ გადმოყვანილია საქართველოს მოქალაქე სამკურნალოდ, თო. სამი რო წერია გადმოყვანილი. იქიდან ორი არის სამხედრიდან გადმოყვანილი ჩვენი მძღოლები, რომლებიც მარტო ორი. ხო, ანუ ორ ადამიანს აღმოაჩნდა და ამის გამო გააკეთა ეს განცხადება. აქ კიდე სხვა რამეზე საუბრობს მაგალითად, ასე ის ამბობს, რომ უტარდება თუ არა კორონავირუსზე ტესტირება იმ პირებს, ვისაც ვირუსის მსუბუქი სიმპტომები აქვს და შედიან თუ არა სტატისტიკურ მონაცემებში ისინი, რომლებიც პნევმონიისგან გარდაიცვალნენ, მაგრამ COVID-19 დადასტურებული ჰქონდათ. ну модით ეს машин კიდე ამასაც უპასუხებ შემდეგ გადავიდეთ სხვა ჩვენთან თუ ვინმე საინტერესებს ეს იმიტომ რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი სხვა ჩვენ ხო იმაზე ხო გახსოვთ ეს ჩვენზე შემოტევა რომ სუბუქი ავადმყოფები და უსიმპტომოები რატო არიან სავადმყოფოებში ჩვენთან ყველა ანუ ეს 723 დღემდე დადასტურებული შემთხვევა
აქედან 80% ეს სტატისტიკაც ხო გვიდევს, სუბუქი იყო და ნუ საშუალო სიმძიმის, ხო? ყველა იყო ჰოსპიტალიზირებული, ანუ ყველა აქედან იყო უსიმპტომო, რასაც ქვია, საკმაოდ ბევრი იყო ასეთი. ყველა ჰოსპიტალიზირებული იყო, ანუ ყველა შედის სტატისტიკაში. ამაზე ვსაკებდურებდი, ხო, რატო აწვენენო საავადმყოფოშიო სუბუქად მიმდინარე შემთხვევებში, ესენი სულ ყველა შედის სტატისტიკაში. ანუ გარდაცვლილებზე არის საუბარი, ანუ პნევმონიით გარდაცვლილებ ყველა შედის. ეხლა გარდაცვლილები სტატისტიკა ჩვენ დავდეთ. დავდეთ პირველი კვარტლის, ასე ვთქვათ, სტატისტიკა, რომელიც საერთოდ ქვეყანაში გარდაცვლილების სტატისტიკა დავდეთ, სადაც ჩანს, რომ ვთქვათ, წინა წელთან შედარებით ამ პირველ კვარტალში ჩვენთან იყო 4%-ით ნაკლები საერთო სიკვდილიანობა, აი ეს არის ერთ-ერთი მაჩვენებელი. ანუ წინა წელს უფრო მეტი გარდაიცვალა? წინა წელს საქართველოში უფრო მეტი ადამიანი არის გარდაცვლილი, კი ბატონო? ამის რა მიზეზია ეს? არა, ეს ინდიკატორია უბრალოდ იმისი, რომ არაფერი განსაკუთრებული ჩვენ ქვეყანაში არ მომხდარა, ანუ ადამიანები არ კვდებოდნენ. არა, ეს მესმის უბრალოდ რატო დაიკლო თქო ამას გეკითხებით? არა, ეს ახლა 4-5%-იანი თქვათ ყოველწლიური ციფრებში შევიდა, ეს არ არის თქვათ რაღაც კატასტროფული განსხვავება, ეს შეიძლება მოხდეს სტატისტიკურად, ეს არ არის თქვათ რაიმე დიდი ცდომილება. და კიდევ ერთ დავამატებ აქ, რომ ჩვენ სხვათაშორის გარდაცვლილებში ჩათვლილი ყავს ისიც, რომელიც გარდაიცვალა, ოღონდ მას ვირუსი აღარ ჰქონდა. ანუ ადამიანი, რომელსაც ჰქონდა კორონავირუსი, იყო მძიმე მდგომარეობაში, მას კორონავირუსი მკურნალობის პერიოდში გაუქრა, ის რჩებოდა საავადმყოფოში. თუმცა კორონამ დაამძიმა, ხო, საბოლოო ჯამში ისინი. არა, რატო ვამბობ ახლა ამას? კითხვის პასუხად რა. ეს ჩვენ ჩათვლილი გვაქვს როგორც კორონავირუსით გარდაცვლილი, მიუხედავთ იმისა, რომ ვინმე შეიძლება მოგვედაოს, რომ მას კორონავირუსი აღარ ჰქონდა. ტესტის შედეგად ის კორონავირუსი მას აღარ ჰქონდა, მაგრამ ახლა იმ ადამიანს კორონავირუსი რო არ დამართნოდა, ხო არ გარდაიცვლებოდა იმ დაავადებით, რომელმაც რაც გამოიწვია კორონავირუსმა. ხო, ამაზე არის. კი ბატონო, გასაგებია. ოფიციალური პასუხი თუ იგეგმება რაიმე ამ. ნუ არ ვიცი ახლა ეს ჩემ დონეზე არ წდება ოფიციალური პასუხი. მე მესმის ახლა, ნუ ახლა ძიმემ მდგომარეობაშია ჩემი, ასე ვთქვათ, მეზობე ძველი მინისტრი რო ყოფილიყო, იმას კარგად ვიცნობდი. ახლა ამას არ ვიცნობ. ისე ნუ ვერ დაურეკავდა, ვერ ვეთქვი, არ ცხენია მეთქი, მაგრამ ნუ რასიზა. კი ბატონო, თუმცა მე მოვისმინე ასეთი მოსაზრებაც, რომ სომხეთში ინფიცირებულების და გარდაცვლების რაოდენობას თუ შევადარებ, ჩვენთან უფრო მეტი გამოდის პროცენტულად, ანუ გარდაცვლებიდან გამოყვანილი პროცენტი უფრო მეტია, ანუ ინფიცირებულებიდან გარდაცვლების რაოდენობას თუ შევადარებთ, ანუ ჩვენთან ნაკლებია გარდაცვლილი, მაგრამ პროცენტულად მეტი გარდაცვლილი გამო, უფრო ინფიცირებული ნაკლებია, მაგრამ პროცენტულად მეტი გარდაცვლილი გამო. ლეტალობაზე მეკითხებ, ამას სამედიცინო ენაზე ლეტალობა ქვია, ანუ 100 კაცთან რამდენი გარდაიცვლება დაავადებით, ხო? Ну ახლა ისეთ რაშია საქმე, სხვაშორის ამ სტატისტიკის გამოყვანა, როცა შენ მხოლოდ 723 ინფიცირებული ყავს და მხოლოდ უკან, ასე ვთქვათ, თითოეული სიკვდილი, რა თქმა უნდა, ტრაგედია, მაგრამ ну ახლა სტატისტიკისათვის 12 ჩვენი, ასე ვთქვათ, ტრაგიკული შემთხვევა გარდაცვალების, ну თლაც ისეთი სტატისტიკის, სუფთა სტატისტიკის გამოყვანის საშუალებას არ იძლევა ახლა ეს, იმიტომ რომ რაი მაგალითად შემიძლია გითხრათ, ახლა რაჭაში რო ერთი ადამიანი მოგვდებოდა, ახლა თბილისში ერთი ადამიანი მოგვდება, ანუ თბილისში 3, რა იქნება, სად იქნება მეტი იქნება სტატისტიკურად, ხო? რაჭაში, თბილისში, ხო, აი ეს არის რა. ხო, არა, ეს კი მეც ის უბრალოდ აქ საუბარია იმის შესახებ, რომ რადგან მათ მეტი ყავთ, მე ასე ვთქვა, დაავადებული, ანუ გავრცელება მეტია, იქ შესაბამისად გამოვიდა ნაკლები გარდაცვალება და ჩვენ რომ იმდენი მქონოდა გარდაცვალება, მეტი გარდაცვალებაც გვექნებოდა შეიძლება ვიდრე სულხეთს. ანუ ეს ჩვენმა ჯანდაცვის სისტემამ ვერ იმუშავა კარგად და ამიტომ არის უფრო მეტი ესე გარდაცვლილი თუ სხვა. მე რა ვიცით რაშია, ეს სპეციალური ძალიან ისეთი საკითხია, იმიტომ რომ თქვა ახლა კაი, ჩვენ რო ახლა ლეტალობა გვაქვს რაღაც 1.3 და 70 1.77 თუ რაღაცა პროცენტი გვაქვს ლეტალობა. ეს რა, იმიტომ რომ და ახლა იქ საფრანგეთში და იტალიაში იქ რაღაც ციფრებს უთხამს ლეტალობა 6%, 7%, 9%. ეს რა გამოდის? ესე იგი რომ ახლა ჩვენი ჯანდაცვა
შვიდჯერ მაგარია, ვიდრე იტალიის ჯანდაცვა, ან შვიდჯერ მაგარები ვარ ჩვენ, ვიდრე ფრანგი ექიმები თუ ამერიკელებს, რომ ესეთ სტატისტიკა აქვს, ან შესაბამისად ჩვენ ახლა იმანზე რამდენჯერმე უფრო მაგრები ვართ. გასაგებია. თქვენი პასუხი გასაგებია. მაინტერესებს შეზღუდვები, რომელიც რჩება, რატომ რჩება. ამ თემაზე მინდა გადავიდეთ და ეხა წავიკითხავ ამ შეზღუდვებს, რაც რჩება და ამაზე მაინტერესებს. მე ყველაზე მეტი კითხვა ამასთან დაკავშირებით არის. 23 მაისის შემდეგაც ძალაშია შემდეგი შეზღუდვები. რესტორანში, ბარში თუ კაფეში, როგორც რაღაც მომხარებლების ადგილზე კვებით მომსახურებაზე. ასევე ამ ეტაპზე სასტუმროების ფუნქციონირება არის შეზღუდული. გარდა საკარანტინო ზონებისა, ტანსაცმლისა და ფეხსაცმლით ვაჭრობა არის კვლავ შეზღუდული, გარდა ონლაინ ვაჭრობისა. ასევე შეზღუდული რჩება ეგრეთ წოდებული მოლებისა და ბაზრობების ფუნქციონირება, გარდა იმ აგრარული ბაზრებისა, რომლებიც უკვე ფუნქციონირებენ. შეზღუდულია სპორტული და კულტურული ობიექტების ფუნქციონირება. სახელმწიფო სერვისების ნაწილი კვლავ დისტანციურად განხორციელება. ყველა ის ბიზნეს სუბიექტი, რომელიც აგრძელებს საქმიანობას, ვალდებულია დაიცვას ის მოთხოვნენ უეს გასაგებია. ამას აღარ წავიკითხავ. ანუ ძირითადი კითხვები მაინც არის სწორედ აი ამ მოლებთან დაკავშირებით, ბაზრობებთან დაკავშირებით. აი მაგალითად ელიავას ბაზრობაზე რატო არ შეიძლება ვიღაცა მივიდეს და იყიდოს პარკეტი, ან არ ვიცი, ლამინატი და მეტალახი, თუ შეიძლება მე მაღაზიაში შევიდე და პირბადით ვიყიდო პური, რატომ არ შემიძლია ღია სივრცეში ელიავაზე, თუნდაც პირბადე იყოს იქ, აუცილებელი შევიდე და ვიყიდო მეტალახი მაგალითად. მე რაღაცა შეზღუდვები იხსნება, ხო? აი ახლა მოვიყვანს ვაჩურის ის მეზობელი ქვეყნის მაგალითს, როცა ყველაფერი ერთად მოხსნეს შეზღუდვები და დღეში რომ მაქსიმუმზე თუ არ მწდები კონდათ 50 შემთხვევა, ახლა დღეში აქვს 300 შემთხვევა. აი ვინ ჩვენ დალაპარაკობდეს თქვენ რომ მაგათ მოვიყვანს. ბატონო, არა, ეს მესმის, მაგრამ ამიტომ შეზღუდვები ეს არის, ასე ვთქვათ, ძალიან ასეთი გამართლებული მიდგომა ასეთ შემთხვევაში, რომ შენ ყველაფერი ერთად რო გახსნა. ანუ იმიტომ კი არ ხსნით, რომ რაღაცა ფიქრობთ, რომ ბაზრობაზე უფრო მეტი საშიშრობა, ვიდრე სხვა. უბრალოდ ყველაფერი ერთად რო არ გახსნათ, ამიტომ დარჩა რაღაცა. ყველაფერი ერთად რო არ გაიხსნა და მინდა გითხრათ, რომ იგივე ვთქვათ, აი ელიავას მსგავსი ბაზრობები, რა თქმა უნდა, გაიხსნება, ვისაც ცალკე შესასვლელი აქვს, ვთქვათ, პირდაპირ გარესივრციდან. ისინი მალე გაიხსნებიან ასევე, თუმცა თქვათ იგივე ხა მოლებში ძალიან დიდი მოგახსნებათ, ხო, ხა მოლებში თან გარდა შესასვლელი ხო არა აქვს, ხა მოლების უმრავლესობას შიგნით. ხო, მაგრამ მოლებში ხო, მაგალითად კარფური არის მოლში და ხალხი მაინც შედის იმ მოლში და არა, კარფური არის სურსათი ადამიანმა. ადამიანმა თუ არ ჭამა, ადამიანი მოკვდება. ხო, მესმის, ანუ მე სხვანაირად ვსაუბრობ, ის მაინც ხო შევიდა უკვე მოლში, შესული არის ამის. ანუ ის არა, მოლში არ შედის, კარფული ცალკე დგას. არა, მაგალითად აი თბილისის მოლში შეგიძლიათ. იქვე რომ გაიაროთ, თქვათ, აი ხო მე სამწუხაროდ თბილისის მოლში ვერ დავდივარ, იმიტომ რომ ჩემი სამსახურის გზაზე ის პოინტია, ამიტომ ის პოინტი ვიცი, რომ აი გარეთ არის ღია სივრცეა, იქ დახურული. ხო, მოლის უკან რაც არის, იქ ყველა მაღაზია ღია, აბსოლუტურად. კი ბატონო, უბრალოდ აქ ხო ჩვენ ვსაუბრობთ იმის შესახებ, რომ ადამიანებსაც, რომელიც ელიავაზე მუშაობენ მაგალითად, ყველაზე მეტად უჭირთ ამდენი ხანია გაჩერებული არიან და თუ იმ ადამიანს აინტერესებს კონკრეტულად ჩემს მაღაზიაში რა არის პრობლემაო, ხო? და ეხლა რო პასუხებ, რომ იცი რა, ყველაფერი ერთად არ გვინდა გავხსნა და შეიძლება მისთვის არ იყოს ეს საკმარისი პასუხი. გასაგებია, აბსოლუტურად გასაგებია მათი, ასე ვთქვათ, მოთხოვნები, ამიტომაც ძალიან მალე, ძალიან მალე ესენიც გაიხსნებიან, როდესაც აი გარედან აქვს, ასე ვთქვათ, შესასვლელი პირდაპირ თავიანთ. ეს ვიცით, ძალიან მალე რამდენ ხანში არის და ხო. Ну, მომავალ კვირაში აუცილებლად, ალბათ. კიდევ ასევე იყო ტანსასვლის მაღაზიებთან დაკავშირებით, ვისაც გარედან აქვს შესასვლელი. თითქოს ორშაბათს უნდა გახსნილიყო და გადაიდო ამბობენ. არა, მერე მოდი აქ გავყოთ ახლა ერთმანეთთან, ახლა თქვენ მითხარით სამშენებლო მაღაზია, სადაც ცემენტის საგეცათ უნდა მიხვიდე, ხო? ცემენტს ვარიზოვავ. არა, არა, მაგ ეგ სხვა თემაზე გადავედი უკვე. ის გასაგებია ელიავასთან დაკავშირებით თქვენი პასუხი გასაგებია, რომ რამდენიმე დღეში გაიხსნება. ეხლა გეუბნები მეთქი რა, ელიავაზე რომ მიხვალ ან სამშენებლო მაღაზიაში უნდა იყიდო ცემენტის პარკი, ხო? კი ბატონო. ცემენტს არ მოიზომავ, ხო? ისე. მესმის, მაშინ დავამთავრებ ამ შეკითხვას. დღეს უსმინე. დასათვლის მაღაზიაში უნდა მივიდეთ, მოიზომოთ, ხო? დასათვლის. კი, მესმის. თუ ისე ყიდვა გვინდა, პრობლემა არ არის, ონლაინ ნებისმიერი, ვთქვათ, გამყიდველს ნებისმიერი ტანსაცმლის მაღაზიის თბილისშიც არის, რამდენადაც არ ვიცი, მაგრამ მითხრეს, რომ
თბილისში შეიძლება ჩვენი მაღაზიებიდან აქ ონლაინ გამოიწერო თქვა ტანსაცმელი, ფეხსაცმელი, მოგიტანენ მოუზომლად, სახში გაისინჯა, ან მოგერგება, ან არ მოგერგება. ხა მაღაზიაში უნდა შეხვიდე, ამიტომ ხო, აი ამასთან დაკავშირებით დღეს უსმინე ბატონო პატა ერთ-ერთ არხზე ერთ-ერთი ესეთი ბიზნესის წარმომადგენელი გამოდიოდა, რომელსაც მაღაზიები აქვს, ანუ ის წარმოადგენს აქ ცნობილ ბრენდებს და როგორც ჩანს კავკასიაში მთლიანად მას აქვს მაღაზიები და ამბობს, რომ აზერბაიჯანში და სომხეთში მოგცეს უკვე დიდი ხანია უფლება, უბრალოდ არსებობს ასეთი შეზღუდვა, რომ დახურეთ გასაზომი ოთახები. ანუ მაღაზია გახსნილია, მაგრამ რაზეც თქვენ საშიშროება არის, რომ ამბობთ, რომ იზომავენ, გასაზომი ოთახები, თუ არ ვიცი რა ქვია ამას, გამოსაცვლელი ოთახები არის დაკეტილი, ის არ მუშაობს. ანუ ადამიანები შედიან, ყიდულობენ, მიაქვს სახლში, თუ არ მოეწონათ, მეორე დღეს მოდიან და ცვლიან. ასე რატო არ შეიძლებოდა რომ გახსნილიყო? აი კიდე ერთხელ გეუბნებით, მაშინ რომ აგერ ჩვენმა მეზობელმა გახსნა ყველაფერი ერთად და 50 რო ქონდა პიკზე შემთხვევები 300 გაუხდა დღეში. ხო, ეს მე მისვლა ძლიერი არგუმენტია თქვენს ხელში, მაგრამ არა, ეს არგუმენტია, ეხა ეს არ შეზღუდვები, ეხა ყველაფერი რატო იყო საერთოდ, ხო? რატო შეზღუდვები? იმიტომ იყო, რომ დაავადება ადამიანები არ მომწარიყვნენ ამ ქვეყანაში. აი ეს მარტივი შეზღუდვების არსი იყო ეს. მესმის და ხალხიც მოყვებოდა ამაში, მაგრამ ბოლო დროს გაჩნდა უკვე პრეტენზიები, რომ ზამეტანი ხომ არ გაძლევდა. ძალიან დიდი მადლობელი ვარ ერთ-ერთი ყველა ჩვენი თანამოქალაქის, იმიტომ რომ ნუ მე არ ვიცი, სხვათა შორის ეხლა თავრობას რაც არ უნდა შეზღუდვები დაეწესებინა და ეხლა ჩვენ რაც არ უნდა რეკომენდაციები გაგვეცა, ხალხს ვარ შეესრულებინა, ამის განკონტროლებელი. ნო, რეალურად ვთქვათ, არავინ არ იყო, ხო, ეხლა? ხო, მაგრამ ეხლა გაჩნდა მოთხოვნა, მოხსნის. მოთხოვნა გაჩნდა, მაგრამ ეხლა ხალხმა ისიც უნდა გაიგოს, რომ აგერ გვაქვს სამეზობლოში გვაქვს კარგი მაგალითი, რომ გახსნეს ორი კვირისტი ყველაფერი და მოემატათ ეგუჯერ. ბატონო, ეს გავიგე, მაგრამ აი დაუშვათ თუ ეს მაღაზია, რომელსაც რუსთაველზე აქვს. ყველაფერი გაიხსნება საქართველოში, ყველაფერი გაიხსნება, ეს არის ეპიდემიოლოგიური წესი, ესეთია საერთოდ, რომ რაღაცას რო გააკეთებ, ხო, აი ჩვენ რასაც ვაკეთებ მთელი ეს პერიოდი, ხო, ან დავგზავნოთ, ან გავუშვებდით, ხო, რასაც გააკეთებ, ამის შედეგი ჩდება ორ კვირაში. აი 10 დღიდან ორ კვირაში. ანუ ორი კვირა უნდა დაველოდოთ ამას უსაუბრო. 10 დღიდან ორ კვირაში გამოჩდება შედეგები თითეული წინა ნაბიჯის. ეს არის წესი. ეს არის ჩემი მოგონილი არ არის, ეს არის ეპიდემიოლოგიური. ხო და ამას ვამბობ, რომ ანუ თავიდან იყო თითქოს რომ ორშაბათს გაიხსნება ეს მაღაზიებიო და რატო გადაგვიდესო ამაზე რამე კონკრეტული ის. მე არ მახსოვს, იმიტომ რომ იყო 6 ეტაპიანი გეგმა, ამ 6 ეტაპიან გეგმაში პირიქით, ამ გეგმაში რაც იყო ისინი პირიქით რაღაცები გადმოვიტანეთ, უფრო ადრე გაიხსნა რაც იყო ასე თქვა პირველადი ფენება. აი თქვენ თვით მესმისო, ეს არის ბიზნესის ინტერესები, მესმის რომ ბიზნესი ლობირებს ამას. არა მარტო ბიზნესი, იქ ხალხია დასაქმებული, ხელფასი ბია გასაცემი. ო არა, ნუ ახლა ბიზნესია, ხო ესეც. ამიტომ ეს ყველაფერი მე მესმის, ხალხი დაიღალა, ელემენტარულად ხალხი დაიღალა შეზღუდვები. კი ბატონო, ერთი კიდევ მეორე. იცით რა, ჩვენ შეგვეძლო, რა თქმა უნდა, შვედეთის მოდელი აგვერჩია. ფაქტობრივად, როცა აი შვედეთის მოდელს ახსენებენ ხოლმე, არავინ არ ლაპარაკობს რატომღაც ბელორუსიის მოდელზე, რომელიც გაცილებით უფრო ესეთი იყო, ღია. ასე თქვა, შვედეთში რაღაცა აკრძალვები მაინც იყო და შვედებს ახლა ცხოვრების წესი კიდე სხვანაირი აქვს. აი, სოციალურ დისტანცირებას ყოველგვარი იმის გარეშე იცავენ, აკრძალვების გარეშე. ერთი მარტო ცხოვრობს შვედების 50% ცალკე ვინაის ცხოვრობს. ხო, აი ბელორუსიაზე არავინ არ ლაპარაკობს, კაცი, ფეხბურთები ტარდება მაყურებლებით სტადიონებში. და შედეგი როგორია? შედეგი როგორია, რომ ახლა შვედეთში სიკვდილიანობა არის ა მილიონ მოსახლეზე გადაანგარიშებით 4ჯერ მეტი ვიდრე დანიაში, ანუ აბსოლუტურად ერთნაირი ქვეყნები შევადაროთ, ხო, ერთმანეთს ახლა შვედეთს მე შევადაროთ, ხო, ახლა საქართველოს. თუმცა ამბობენ რომ შვედეთში ძირითადად მოხუცებულთა სახლებში ვერ გააკონტროლებს, ანუ და არა ვთქვათ რაღაც მოსახლეობა. აი ახლა ვერაფერ, ახლა თქვენ მეუნებით იმას, რასაც აი ბევრი არ ამბობს მამაღლა, მაგრამ ნუ აი დაახლოებით ესე არის რა, რა მოხდა რა, ახლა მოხუცები დაიღუპონ და ნუ არა არა, ანუ მოხუცებულთა სახლი ისედაც დაკეტილი იყო და ჩაკეტილ სივრცეში უფრო გაექცათ ვიდრე ღია სივრცეშიო. ამაზე აკეთებენ აქ. არის დანია და არის შვედეთი. ქვეყანა, ორი ქვეყანა, რომელიც არის ერთნაირი ეკონომიკით, ერთნაირია მენტალობით, ერთნაირია ტრადიციებით, ჩვეულებებით. და დანიამ რომელმაც გამოიყენა აგზალვები მკაცრი და შვედეთში რომელმაც არ გამოიყენა და 4ჯერ მეტი ადამიანი მილიონ მოსახლეზე არის შვედეთში და ბელორუსიაში როგორ არის? ბელორუსია ხო საინტერესო ქვეყანაა, დაახლოებით ავადობა არის როგორც შვედეთში ისეთივე.
ოღონდ სიფცილიანობა აქვს გაცილებით ნაკლები. ეხლა ნუ ამას არ ვიცი მე როგორ ავხსნა, იმიტომ რომ შეიძლება სიკვდილის მიზეზების აღრიცხვაში იყოს განსხვავება, თქვათ ისე როგორც რუსეთში არის, თქვათ ასე დაბალი მაჩვენებელი სიკვდილიანობის, იმიტომ რომ იქ ცოტა სხვანაირია სიკვდილიანობის აღრიცხვის სტატისტიკა, რაცა სომხეთის მინისტრი ამბობდა დაახლოებით ეგ არის, რომ იქ პნევმონია თუ არის და გარდაიცვალა ადამიანი, დიაგნოზი შეიძლება პნევმონია ჩაიწეროს და არა ის რომ კოვიდმა. გასაგებია. ანუ თქვენ ამბობთ რომ ბელორუსის მაგალითზე შეგვიძლია თქვა რომ ვერ გაამართლა ამან. ანუ რა თქმა უნდა, ესე იგი, მე რა ბრაშეიცით საქმე, ჩვენ საქართველოს მოსახლეობაზე ახლა ექსპერიმენტს ვერ ჩავატარებდით, რომ მე რა სტატიები დაგვეწერა, როგორ გაამართლა და როგორ არის. ბატონო, მესმის, მაგრამ აი ახლა მთავარი კითხვა, მე ვიცი რომ თქვენ გეჩქარებათ სხვა ეთერში და მინდა რომ მოვასწრო, ბევრი საკითხია. აქ ერთ-ერთი მთავარი კითხვა ჩდება ასეთი: რას ვაკეთებთ მომავალში? სულ ჩაკეტილი ხო ვერ ვიქნებ, ნელ-ნელა გვიხსნებით ეს მესმის, მაგრამ თქვენ საუბრობთ ასევე რომ მეორე და მესამე ტალღას ველოდებით. შესაბამისად, რა გამოდის რომ მეორე და მესამე ტალღა რო იყოს თქვა სექტემბერში, ჩვენ ისე უნდა ჩავკეტოთ მთელი ქვეყანა? ეს ერთადერთი გეგმა გვაქვს მარტო? ეხლა არის რა, ნუ სანამ რაიმე ეფექტური სამედიცინო, ასე ვთქვათ, საშუალება არ გვექნება, ანუ ვაქცინა, ან ეფექტიანი პრეპარატი, რომელიც უშუალოდ ვირუსზე ზემოქმედებს, აი როგორც ჰეპატიტის საწინააღმდეგო პრეპარატია, რომელიც უშუალოდ ვირუსს კლავს, მანამდე ჩვენ დაგვრჩენია ერთი მეთოდი ვირუსთან საბრძოლველად, არის არ არის ასე თქვა ძველი მეთოდი, რასაც იყენებდნენ, რა რომ დროზე ავადმყოფი დროზე გამოავლინო, კონტაქტები დაადგინო, კონტაქტების კონტაქტები დაადგინო, დროულად გამოიკვლიო, ისინიც იზოლაციაში მოაქციო და დანარჩენი უკვე მოსახლეობაზე დამოკიდებული სოციალური. ხო, მესმის, მაგრამ თქვენ ხო ხდებით რომ იგივე ჩაკეტვას საქართველოს ეკონომიკა მეორეჯერ ვეღარ გაუძლებს? მე ძალიან მეპარება ეჭირო პრემიერ-მინისტრი და მთავრობა წამოყვეს ამაში სექტემბერში იგივეს გაკეთებაში. მაგას ჩვენც არ ურჩევთ ამას, თუმცა რაღაცა გარკვეული თქვა შეზღუდვები ახლა მოგახსენებათ, თქვენ ხო სულ არ ყოფილა ახლა კოვიდ ინფექცია, მაგრამ მაგალითად სკოლები იკეტებოდა ხოლმე, ხო იყო ხოლმე, ძალიან იშვიათად ვიყენებდით ამ მეთოდს, მაგრამ გამოიყენებოდა ხოლმე სოციალური დისტანცირების ისეთი მეთოდი, როგორიც არის მაგალითად სკოლებში სწავლის შეწყვეტა, როცა გრიპის რაღაცა მაჩვენებლები აღწევდა ხოლმე რაღაც ძალიან მაღალ ციფრებს, ხო? აი აქა ჩვენ მოვემზადებით, ჩვენ უნდა ვიყოთ ყველაზე ცუდი სცენარისტვის მზად მომავალში. ხო, მაგრამ ანუ დაუშვათ, მე სხვა რამეს გეტყვით, აი დაუშვათ ზუსტად იმდენ ინფიცირებული გვეყოლა ერთი დღის განმავლობაში სექტემბერში, რამდენიც ყავდა მაშინ, როცა თქვენ საგანგებო მდგომარეობა გამოაცხადეთ. ზუსტად იგივე ეპიდემიოლოგიური სიტუაცია შეგვექნა. ჩვენ ისევ საგანგებო მდგომარეობას ვაცხადებთ? არა. აბა რას ვაკეთებ? არა. იმიტომ რომ ჩვენ ეს დრო გვჭირდებოდა ზუსტად იმისათვის, რომ ეს ვირუსი ხო ჯერ არავინ არ იცის სოფლიოში რა არის, რა ვირუსია. შეერთებული შტატების ჯარიდან ითხოვენ ჯანმრთელ ჯარისკაცებს, რომელსაც გადაიტანეს პნევმონიით ეს ვირუსი, იმიტომ რომ ითვლება, რომ იმდენად დიდი ზიანი მიაყენა მათ ჯანმრთელობას, რომ ისინი ჯობია, ასე ვთქვა, ჯარიდან გაანთავისუფლო. წარმოიდგინეთ, ესე იგი, ეს რამხელა რამეა. ანუ ჩვენ ჯერ კიდე არავინ არ ვიცით ეს ვირუსი როგორ მოიქცევა. ამიტომ მოდით ჯერ ნუ ვილაპარაკოთ. აი მე სხვა რამეს გეკითხები, თქვენ როგორ მოიქცევით ეს, თუ იცით, თუ იგივე სიტუაცია მივიღეთ? არა, მე უნდა ჯერ ვიცოდე ეს ვირუსი უნდა კარგად შეისწავლოს სოფლიო მეცნიერება. მე არ შემიძლია ვილაპარაკო ვარაუდებით, მე უნდა მქონდე სამეცნიერო მტკიცებულება, რომ ეს ვირუსი რას იწვევს, როგორ იწვევს, რანაირად იწვევს. ანუ სექტემბრისთვის ზუსტი გეგმა არ აგვაქვს, როგორც მივხვდით? ხო, საბოლოო. სექტემბრისთვის, სექტემბერში ჯერ ერთი არაფერი არ ისეთი არ. კარგი, ოქტომბერი არჩევნები მოდის თან. ხო, ოქტომბერში არაფერი არ მოხდება ვირუსის გააქტიურებას, უნდა ველოდეთ ნოემბრის ბოლოს, დეკემბრის, ასე ვთქვათ, დასაწყისში, როცა საქართველოში ისევე როგორც თელ ჩრდილოეთ ნახევარსფეროში აქტიურდება რესპირატორი. ხო, მაგრამ ჯერ ხო არ დადგენილა რომ ეს კორონა სეზონურობას ემორჩილება, მე მგონი ზუსტად. კორონა სეზონურობას არ ემორჩილება, იმიტომ რომ მაშინ ეხლა კორონა არ უნდა იყოს აგერ ჩვენ მეზობელ სომხეთში ასე გავრცელებული, ან იგივე რუსეთში, ჩრდილოეთ ნახევარსფეროში, თუმცა ეხლა ბრაზილიაში ზამთარი დგება და მკვეთრად მოიმატა კორონას რიცხვმა ბრაზილიაში, ესეც სამაგალითოა ჩვენთვის. მაგრამ თავარი აქ არის ის, რომ ჩვენ უნდა ვიყოთ მზად უარესისათვის, იმისათვის, რომ ასე ვთქვათ, ყველაფერი უნდა მოემზადოს, ადამიანებმა უნდა იცოდნენ აი წესები რა დასაცავია, ჯანდაცვის სისტემა უნდა მოემზადოს მაქსიმალურად დიდი რაოდენობით პაციენტების მისაღებად,
ყველა სისტემა უნდა იყოს მზად, ამიტომ უნდა უარესისთვის მზად ვიყოთ და უკეთესის იმედი გქონდეს. ხო, ეს კი ბატონო, უბრალოდ მე მაინტერესებდა ზუსტი გეგმა თუ არის. მაგალითად, ზოგიერთ ქვეყანას აქვს გაწერილი, რომ რამდენ ავანტყოფზე, რა, თქვათ, რამდენ ინფიცირებულზე რა ნაბიჯს გადადგამს. ანუ ჩვენ გვაქვს ასე, თუ გახდა მაგალითად დღეში 20, ამას ვაკეთებ, თუ გახდა დღეში 40, ამას ვაკეთებ. ანუ ასე გეტყვით, თუ რომ ვიცოდეთ ზუსტად. კი ბატონო, თუ გახდა დღეში 15-20, ეს ჩვენთვის პრობლემას აბსოლუტურად არ წარმოადგენს, არაფერი ისეთი არ შეიცვლება. კი ბატონო, თუ გახდა 50-60? ანუ რა ზღვარზე გვაქვს? ანუ რა ეს გაწერილი არის რაიმე დოკუმენტში, რა ზღვარზე ვცვლით რაღაცეებს, ანუ. იცით რა, ყველა ეს დოკუმენტი მე არსებობს, მაგრამ იცით რა, ჩვენ ახლა თავი დროზე არ გამოგვახვეყნეთ მაგალითად, თუმცა ერთ-ერთი ძალიან ავტორიტეტულია ქართულმა არასამთავრობო, ასე ვთქვათ, ფონდმა, რომელიც ჯანდაცვაში მუშაობს, გამოაქვეყნა კიდევაც ეს მონაცემები, რომ ჩვენთან აეხლა ამ სეზონზე ხო კორონაში უნდა დაღუპულიყო 1500-1700 ადამიანი, ეს იყო პრობლემა. რო არ გაგვეკეთებინა ის, რაც გავაკეთებთ. კი ბატონო, მესმის. ასევე არსებობს მოსაზრება, რომ მაინც მოგვიწევს, მოუწევს იმდენ ადამიანს კორონას გადატანა, რამდენიც სხვა ქვეყნებში, სადაც ასე არ ჩაკეტეს და საბოლოო ჯამში მაინც ყველას მოგვიწევს. ძალიან კარგი კითხვა და ბატონო, მე რა ვაი ზუსტად ერთი ორი დღის წინ გამოქვეყნა შვედების კვლევა, შვედებს ხო ამის იმედი ჰქონდათ, რომ აი მიუშვებდნენ კორონას, ჩამოყალიბდებოდა პოპულაციური იმუნიტეტი. ახო ეს ნახე, 7% აქვს მხოლოდ, ხო? ნახე მე ეს. ხო, ისიც რამდენია? 70% უნდა იყოს იმუნური, რომ აი თავის გაჩერდეს პოპულაციურმა იმუნიტეტმა, რომ იმუშავა. ანუ ჯოგურმა იმუნიტეტმა არ იმუშავა ამას ვამბობ. არ იმუშავა, კი არა, 10 წელიწადზე კიდე უნდა აგროვონ მაშინ ამ ტემპით, რომ მიაღწიოს. კი ბატონო, ტურიზმის სეზონზე აუცილებლად უნდა კითხოთ. კი ბატონო. რის იმედად ხსნით ჩვენ ტურიზმს მაშინ, როცა ჩვენი მეზობელ ქვეყნებში საიდანაც 80% ტურისტები მოდიოდა და არის ცუდი ვითარება. მეზობელ ქვეყნებში ახლა ეს არავის არ უთქვია, ეს სპეკულაციებია, იმიტომ რომ არა, არავის არ უთქვია, მაგრამ სხვა ქვეყნებიდან ცოტა შემოდის ძალიან. ერთი ცოტი ახლა ხო არავის იმის იმედი არ აქვს, რომ საშარო საქართველოში 10 მილიონი ტურისტი იყო იმდენ ჩამოვარდა. ჩვენ გვაქვს ახლა უნიკალური შანსი გამოვიყენოთ ის, რომ საქართველო მოიხსენება მთელ მსოფლიოში ქვეყანად, რომელმაც წარმატებით ასე ვთქვათ შეეომა და ერთი ბრძოლა ასე ვთქვათ მეტნაკლებად კარგად დამთავრდა კორონასთან. ჩვენი ცნობადობა ამით კიდე უფრო მოიმატა, ამიტომ რატო არ უნდა გამოვიყენოთ ეს, ახლა თუ საბერძნეთი, იტალია აპირებენ ტურისტული სეზონის გახსნას. საიდან უნდა ჩამოვიყვანოთ ტურისტები? თუ ტრადიციულად მეზობელი ქვეყნებიდან ჩამოვიდა. არა, არა, ერთი წუთი. რა, კიდე ერთხელ ჩვენ მილიონობით ტურისტ წელს არ ველოდებით ნამდვილად. ჩვენ ველოდებით ტურისტ, იმიტომ რომ ეს არის, უნდა გამოყენებული იყოს ქვეყნის ცნობადობა. მოგახსენება, თუ ძალიან ბევრი ტურისტი ჩამოდიოდა იგივე თქვათ ევროპის ქვეყნებიდან, თქვათ აი იაფი ფრენებით, რაინერი იქნებოდა სხვა ვიზები თუ ასე შემდეგ. აი ამათთან მიდის მოლაპარაკება, იქნება ფრენები იმ ქვეყნებიდან, რომელიც თავისთავად იქნებიან, ანუ ტურისტი წამოვა უსაფრთხო ქვეყანაში, მაგრამ ჩვენ უკვე გავაკონტროლებთ იმას, რომ ტურისტი ჩამოვიდეს უსაფრთხო ქვეყანაში. თუმცა თქვენ ამავე დროს წინა გუშინ თუ არ ვცდები, თუ გუშინ წინ თქვით, რომ ფაქტობრივად каранტინში ჩამოდიანო და ამან დიდი აღშფოთება გამოიწვია. ხათმა ლაგაზიძის პოსტი ნახე, რომელსაც სასტუმრო აქვს და ტყუილად ვამზადებს, გამოდის სასტუმროს, რატო გვეკაიფებიან თუ რა ხდებაო? ხო და ანუ საბოლოო ჯამში ხო ახლა ზოგი გვაგინებს, იმიტომ რომ ტურისტებს რატო უშვებთო? ზოგი გვაგინებს, იმიტომ რომ ტურისტი რო ჩამოყავს, რატო აკონტროლებთო? და ნუ ახლა ჭრელი პეპელა ხო არა ვარ? ტურიზმი უნდა იყოს, მაგრამ უნდა იყოს ძალიან კონტროლირებადი, იმიტომ რომ კიდე აი როგორ შეიძლება გითხრათ ეს? ა მოდით ესე ვთქვა, ტურიზმის გახსნამდე ჯერ შიდა ტურიზმი გაიხსნება ხო იმში, მაგრამ 1 ივლისამდეა ხო ლაპარაკი? 1 ივლისამდე კიდე ბევრი რამე გაიქვება. ახლა მე არც ვანგავარ და არც ის რო ახლა 1 ივლისს ზუსტად გიწყდა. ანუ ჯერ გეგმა ზუსტი არა გვაქვს. დღეს თქვა მაგალითად ბატონმა ამირანმა, რომ 72 საათი თადრე PCR ტესტი უნდა კონდეს გაკეთებული. კი ბატონო, არის ერთ-ერთი ასეთი, მაგრამ ამისათვის კიდე ტურისტ რო გახსნი, ეს არ არის ეს ცალმხრივი ასე ვთქვათ რაღაცა, რომ შენ ესე ამბობ ისა. ეს იქნება ჯერ ევროკავშირის რეგულაციები გამოქვეყნდება სულ მალე ველოდებით აი ტურისტთან დაკავშირებით. მეორე ცერტი გამოქვეყნდება ტურიზმის საერთაშორისო ორგანიზაციის რეგულაციები. ჩვენ გამზადებული გვაქვს გეგმა, მაგრამ ეს ჩვენი გეგმა მერე უნდა იყოს თანხმედრაში, თქვათ, იგივე ევროკავშირის წესებთან, იგივე ტურიზმის საერთაშორისო ორგანიზაციის წესებთან, ხო?
კი ბატონო, არის გეგმაში ის, რომ მოეთხოვოს თქვათ PCR ტესტირების შედეგი, თქვათ არანაკლებ 72, არა უმეტეს 72 საათისა ქვეყანაში შემოსვლამდე. არის კიდე რაღაც სხვა მოთხოვნები? თუმცა ხო შეიძლება ვთქვათ აეროპორტში გადაედოს ან სადმე გადაედოს, ან ვერ და თავს ვერ დაიზღვეო. არა, თავის დაზღვევა ბატონო ვერა, ეხლა მედიცინაში 100%-იან საერთოდ არაფერი არ არსებობს. და 6 ტესტი რო კონდე შატარებული შეიძლება მაინც იყოს ინფიცირებული. აქ რა რისკებზეა ლაპარაკი, რისკების გადაზღვევაზეა ლაპარაკი. ეს ყველაფერი შესაძლებელია. ანუ საბოლოო ჯამში უფრო ზუსტად გვეცოდინება მოგვიანებით როგორც. ანუ ყველაფერი მოგვიანებით გვეცოდინება ზუსტად. დაწესებიც იქნება. ეს იქნება კიდევ ერთხელ თავარი იქნება რა რო ჩამოდის უსაფრთხო ქვეყნიდან და იმიტომ მოდის რომ ვართ უსაფრთხო ქვეყანა. კი ბატონო, ეს გავიგე. საზოგადოებრივ ტრანსპორტზე უნდა გკითხოთ აუცილებლად, იმიტომ ბევრს აინტერესებს. აქაც ისე ბევრი კომენტარი მოვისმინეთ, რომ მაგალითად ისეთ ქვეყნებშიც კი გაიხსნა საზოგადოებრივი ტრანსპორტი, როგორც იტალია, ესპანეთია და საერთოდ ავსტრიაში, საერთოდ არ დაკეტილა საზოგადოებრივი ტრანსპორტი და ავსტრიას ეხა ძალიან ცუდი შედეგებიც არ ქონია ამის გამო, ხო? ეხა სხვა ქვეყნებთან შედარებით. ამიტომ ჩვენ რატო არ ხსნით ამ საზოგადოებრივ ტრანსპორტს? იმიტომ ძალიან ბევრ ადამიანს უჭირს ეხა ტაქსით ყოველას არ შეუძლია ყოველდღე იაროს, ხო? მე ის რა ჩვენმა ქვეყანა შეძლო ძირითადად გამოწვეული იმით რომ მობილობა იყო მაქსიმალურად შემცირებული სხვა შორის ჩვენ მქონდა ყველაზე ნაკლები შეზღუდვები ევროპულ დასავლეთ ევროპულ ქვეყნებთან და ამერიკის თქვა დიდ ქალაქებთან შედარებით იქ ადამიანებს ხო სახლიდან გამოსვლის უფლება არ ჰქონდათ წინასწარ ნებართვას თუ არ მიიღებდნენ რომ აი 9:00 საათი გავალ კურს ვიყიდი ან 9:00 საათი გავალ რომ ესა რა ქვია, ზაღლი გავასეირნო ან აფთიაქში შეიძლება. ავსტრიაშიც ეგრე იყო? დიახ. ავსტრიაში არ არის. ასეთ ქვეყნებში, ხო? ასეთი შეზღუდვები იყო. ჩვენთან ესეთ შეზღუდვა ხო არ ყოფილა. ჩვენთან შეზღუდვა იყო რა, ერთად რომ შორ მანძილზე, ანუ მობილობა არ ყო, ანუ მეზობელთან გადასვლას არავინ არავის არ უშლიდა, სხვა შორის ქონდა ამიტომაც მეზობლებში გავრცელება ინფექციის. ინფიცირებულიდან, მაგრამ შორ მანძილზე გასვლას არავინ არავის არ უშლიდა. მანქანებით იყო, ხო, ერთად ტრანსპორტით იყო. ანუ ადამიანი ინფიცირებული რომ შორ მანძილზე არ წავიდეს, სადაც შეუძლებელი იქნება მისი კონტაქტების მიდევნება. აი ეს არის. თავარი არის ეს, რომ ამიტომაც ტრანსპორტი ამუშავდება, ყველაფერი ამუშავდება, ამას ყველაფერს იქნება თავისი დრო და ეს ყველაფერი ამუშავდება. უბრალოდ ავსტრიის მაგალითი რატო მოვიყვანეთ? ის ბევრი ამტკიცებს, რომ ტრანსპორტი არ არის ადგილი, სადაც შეიძლება ესე გავრცელდეს, იმიტომ რომ ავსტრიამ ეს აჩვენა. ინ ამტკიცებს მე არ ვიცი, მაგრამ ტრანსპორტში რომ ბევრი ადამიანი ერთად არის, თავშეყრილი და დიდ მანძილზე მოგზაურობს, ეხლა ამას ჩემი ახსნა მე. არა, ეს კი ბატონო, მაგრამ პირბადეები თუ იქნება, ყველა პირბადიანი ხო ვერ გავრცელებს ვირუსს? პირბადე რო შველოდეს იაპონიაში და ჩინეთში საერთოდ არ გავრცელდებოდა. 100%-იანი გარანტია არაფერი არ არის. არა, ეგ მესმის, მაგრამ მე როგორც ვიცი, თუ იმ ადამიანს უკეთია პირბადე, ვის ინფექციებულია, ეს ზღუდავს ვირუსის გავრცელებას 70%-ით მაინც. კი ბატონო, მართალი ბრძანდები, თუ იმასაც უკეთია, ვინც არ არის. ხო და ანუ თუ ყველას პირბადე ექნება ტრანსპორტში, გამოდის რომ საშიშმება არ არის. ტრანსპორტში როცა ერთად თავარ შეჯგუფულები, ამას განკუთვნილ სინგაპური არა ვარ, რა საქართველოს ამ თუ ხარო, სადაც ადამიანები ტრანსპორტის რიგში დგანან 2 მეტრის დისტანციით ერთმანეთსაგან და ავტობუსი რო ჩამოდგება ამ ალა იმდენი რამდენი შეიძლება რომ იყოს შემით. მე რა მაპატია უკვე მირეკავენ შემდეგი ჩართვა მაქვს. კი ბატონო, კარგით, ესე იგი ტრანსპორტი როდის გაიხსნება არც ეს არ ვიცით. გაიხსნება ძალიან მალე, ოღონდ ამას ჭირდება კიდევ თავისი პირობები. ყველაფერი ერთად ვერ გაიხსნება. მოგვევა რა ჩვენ მეზობლებს მოუვიდათ. გასაგებია, მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. პაატა იმნაძე იყო ჩვენი სტუმარი, მას სხვა ეთერში ეჩქარება, ამიტომ დავიმშვიდობებით, ჩვენ გავალთ რეკლამაზე და რეკლამის შემდეგ დაბრუნდებით.